GPS-ის ქსელში მომხმარებლებს უკვე შესაძლებლობა აქვთ განახლებული კალათის პირობით ისარგებლონ და მუდმივი მოხმარების მედიკამენტები უკეთეს ფასად შეიძინონ. უკეთესი კალათა უკეთესი ფასებით, აი ეს არის GPS-ის განახლებული პროექტი, რომლის ფარგლებშიც მომხმარებლებს შესაძლებლობა აქვთ ყოველთვიურად 30%-იანი და მეტი ფასდაკლებით ქრონიკული მოხმარების მედიკამენტების შეძენისას ისარგებლონ. GPS ბაზარზე 26 Celia operirebs saptieko kseli mudmiv inovatsiebit da sakmot zainteresov proektebit aris zarmudgenili mokhmarebis tsinashe da istilobs da umtkitsos rom es aris aptiaki da meti. GPS-ის ქსელში მომხმარებლებს უკვე შესაძლებლობა აქვთ განახლებული კალათის პირობით ისარგებლონ და მუდმივი მოხმარების მედიკამენტები უკეთეს ფასად შეიძინონ. უკეთესი კალათა უკეთესი ფასებით. ეს არის GPS-ის განახლებული პროექტი, რომლის ფარგლებში მომხმარებლებს შესაძლებლობა აქვთ ყოველდღიურად 30%-იანი და მეტი ფასდაკლებით ქრონიკული მოხმარების მედიკამენტების შეძენისას ისარგებლონ. Ყოველდღიურად მნიშვნელობა აღარ აქვს სააქციო დღეებს, კვირის ნებისმიერ დღეს მათ საშუალება ექნებათ, რომ ისარგებლონ საუკეთესო ფასების აქციით. Რაც მთავარი არის, მედიკამენტების რაოდენობა არ არის შეზღუდული და მომხმარებელს საშუალება აქვს, რომ უკეთეს კალათაში აირჩიოს ყველა ის საჭირო მედიკამენტი ულიმიტოდ, რაც მას ჯანმრთელობისთვის სჭირდება. უკეთესი კალათა 1000-მდე დასახელების ქრონიკული მოხმარების პრეპარატს აერთიანებს და მისი მთავარი ამოცანა მაღალი ხარისხის მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობის გაზრდა. უკეთესი კალათა ეს არის GPS-ის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც მეტად ხელმისაწვდომს ხდის მაღალი ხარისხის მედიკამენტებს. Ყველასთვის, რაც მთავარი არის, პროექტი მოქმედებს საქართველოს მასშტაბით GPS-ის ყველა ფილიალში და პროექტი არის ხანგრძლივ პერიოდზე გათვლილი. GPS ბაზარზე 26 წელია ოპერირებს. სააფთიაქო ქსელი მუდმივი ინოვაციებით და საინტერესო პროექტებით ცდილობს მომხმარებლებს დაუმტკიცოს, რომ მართლაც არის აფთიაქი და მეტი. ბრენდისთვის ხარისხი ინოვაცია და მომხმარებლებზე ზრუნვა იყო და არის ნომერ პირველი მიმართულება.